აჭარის უმაღლესი საბჭოს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარისთვის სამართლიანია კანონპროექტი, რომლის ინიცირებასაც ქართული ოცნება ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ გეგმავს. ცოტნე ანანიძე აცხადებს, რომ იგი არა უფლებების, არამედ პროპაგანდის აკრძალვას გულისხმობს. საკანონმდებლო ინიციატივა 8 პუნქტისგან შედგება. ხელისუფლების მიზანია იკრძალოს ადამიანის სქესის შეცვლასთან დაკავშირებული ნებისმიერი სამედიც ნოჩარება, ასევე ერთსქესიანთა ქორწინება. არასრულწლოვნის შვილად აყვანა და მინდობით აღზრდა კი დასაშვები იქნება მხოლოდ ქორწინებაში მყოფი მეუღლე ან ჰეტეროსექსუალი პირის მიერ. შილად აყვანის ნაწილი ძალიან ბევრ ქვეყანაში ეს უფლება არ არის და ალბათ არც ერთი კონსტიტუციონალისტი და უფლებადამცველი არ თვლის, რომ ეს არის ჰომოფობიური კანონმდებლობა. ეს არ არის ამგვარად, მთავარი არის ნებისმიერი ნორმა, რომელიც შევა ძალაში, წინააღმდეგობაში არ მოვიდეს ადამიანის ძირითად უფლებებთან, საქართველოს კონსტიტუციის მეორე თავთან და ყველა ადამიანის უფლება იყოს დაცული და გარანტირებული. აქ არ არის ვინმე შეზღუდვაზე საუბარი, რაიმე ტიპის დისკრიმინაციულ მიდგომაზე, არის საუბარი პროპაგანდის აკრძალვის ნაწილზე. თქვა უნდა, კანონპროექტის პუნქტები უკვე საზოგადოებისთვის ცნობილი და ჩართულობით უნდა მოხდეს განხილვა ყველა დაინტერესებული მხარით და ასევე პრულარიზმი უნდა იყოს ამ პროექტის განხილვის პროცესში.